აი მანამდეც როდესაც ყო ჩნდა მოლოდინი 23 თებერვალს აღნიშნე კიდეც რომ უფალს მეເວდები რომ ის არ განმეორდეს აა უკრაინაში რაც მოხდა ჩეჩნეთში ეს იყო საოცარი განცდა მე ღამის როდესაც მედილით ლოცვის ძგები და აი მუდმივად ისეთი შეში და განცდა მქონდა რომ შეიძლება რაღაცა დაიწყოს და მუდმივად ვრთავდი ტელევიზორს ესე იგი რო ჩავრთე და რომივე جاჭმე იმ ტელევიზორს შემთხვე განმეორდა მთლიანად ჩეჩნეთი ისე ყო ისეთი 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 შეგრძნება, ისეთი განცდა, ისეთი מצוחარება. ისეთი აი, როდესაც შენ ვერაფერს ვერშველი და ხარ უძლური ამ ყოლაფის მმართ და გული რომ გინა წევდება მილიონ აწილად და აი რაღაც გასაკუთრებით მათ ვინც ეს ომი გამოიარეს ჩვენ чеченებმა, საქართველოს და კავკასელებმა რაც გაიარეთ. თუ დამთლიანად მარტო იყო განსაკუთრებით პირველი ომში ჩეჩნეთი. ესეთი ეული, ესეთი მარტო სული. უფლის გარდა ამ ამხელა ჩეჩნეც, ნუ ამხელა, მაგრამ ჩვენთვის ძალიან დიდია კაციშვილი პატრონი რომ არ ყავდა. ესე იგი, არც მანიტარული დახმარება, არც სამხედრო დახმარება არანაირი, არც მატერიალური, არც მორალური, რაც ძალიან სჭირდებოდა მაშინ ჩეჩნეთს, თუმცა იმ დედაძლიერი იყო მაშინ ჩეჩნური ოჯახი. იმდენად მткиცი, იმდენად ერთიანი, იმდენად შეკრული რომ თითქოს აი ღმერთი ფარავდა მათ ამ სიძლიერეს და აღერხებდნენ იმას რომ დაახლოებით ორი წლის განმავლობაში წnamedgoba არ შეუწყვეტია ჩეჩნეთს მიუხვდათ ამ სიმარტივსა. აი ხაც რომ ახსენდება ეს კადრები, ახლაც რომ ახსენდება ეს სასტიკე, ეს დაუნდობლობა, ეს სივერაგე. თქვენ წარმოიდდინეთ ხელწერა ნამდვილად ესეთი მსგავსი, აი, შესაძაც უყურებ, რაც იქ დღეს ხდება, როგორ ხდება და უvarphiარესიც. ყოფილი შემთხვევები, შესაძაც აი, სარდაფში ჩასული ადამიანები, რომ დაუნაღავთ, რომ დაბომებს გადაორჩენ, რო სამხოდრებს ხელყუმები შეუგდია და იქ აუფეთკებიათ, და ოჯახის ზოგიერთ ელაცები კარდაცულა. იმას ეღარვან ბობ როგორ ექცეოდნენ ფეხმძიმე ქალებსა და ბავშვებს ამ ომმა, ამ ორმა ომმა. ჩეჩენი ბავშვების 43000, ჩეჩენი ბავშვ 30000 შეიძლება ოფიციალურად, არა ოფიციალურად კიდევ უფრო მეტი. ზოგჯერ ვფიქრობ რომ а их халхи საერთოდ арвитардеба маთვის цивилизация араפרს არშას მხოლოდ бороტების цивилизация маთვის мати რაღაცა წამყანი зала სხვა არაფერი маთვის არ არსებობს იმიტომ რომ სხვა მხრივ ეს ხალხი არ ვითარდებიან მხოლოდ бороტების მხრივ ვითარდებიან სამშობიარო სახლების დაბომბვა საავადმყოფოების დაბომბვა თან იყენებდნენ იმ იარაღს რომელიც იყო აკრძალული პარალელების გაკეთება კიდევ ოდესაც თეატრი დროშით მოდიოდა ქალებისა და ბავშვების სკოლונה, რომლებიც ეთხოდნენ თავშესაფრსა და ჰუმანიტარულ დარეფასს, რამდენჯერ დაიბომბა. რამდენჯერ დაიბომბა თეთონშში დაბინიმოსაც, საცხოვრებელი სახლები, რამდენჯერ გაანადგურეს აულები მიწასთან გაასწორეს თქვენ წარმოიდგინეთ, სოციო კულტურის ძეგლები, ქოშკებსაც კი დაბომბავდნენ მეორე ომის დროს. მიزان დასახულად, ესე იგი ა მათი ყოველს დიდი მიზანი ყოფილიყო ეს აღეგავათ მიწისაგან პირისა ჩეჩნეთი რომ საერთოდ მათი ყალიდი დამწაზე არ დარჩენილიყო 90 19 წელს 98 წელს ვიყავი გროზნოში და ნახე მართლა მართლა როგორც აა გააერომ 2003 წელს პლანეტაზე ყველაზე განადგურებული ქალაქის სტატუსი მე მიენიჭა კალაქროზნოს და აა ჩემტერს არ ვუსურვებ იმას რაც მაშინ მე საკუთარ თვალებით ნახე და რაც ჩემ გულში წეცხლით რეალებდა ეს იყო აი არ ვიცი არ ვიცი მაგრამ მაინციცით im ganadgurebul infrastrukturas eshelebama da magram adamianuri tragedia genofondis adgena sauqnebis sjedeba minimum 30 tseli minimum 20 tseli sjedeba im satsromes genofonia genofondi adgesta da amtomats es aris kholme nebismeri eristvis nebismeri omi es aris damangreveli da mati genofondis gamanadgurebeli skhotashoris ai rodesats gamsakutrebit mariupoli ibombeba ambolo ა დღეებში სამახსენდა ბაბუმთი როლს პარალის ვამბ ა პარალის ვავლებ იმ პერიოდში რადიოთი გადმოიცემოდა ხოლმე ეს ამბები ჩეჩენთის ამბები ჩვენ ვიჭერდით პანკის შეობაში და მე მახსოვს როგორი ყეჟინით ამბობდნენ რუსეთი რომ აი ბომბე ბაბუმთი ეს კmiri sofeli თქვენ არ გეკონოთ ქალაქიან დაბა არა ეს არ არის ერთი ჩაულებრი მთისაული მთის ოფელი იყო რომლის აღებას ორი კვირის განმავლობაში ვერ შეძელეს რუსებმა იმდენი ტექნიკა სამხედრო თუ იმდენი ადამიანური დანაკარგი თავიანთი რუსული ჯარის დანაკარგი განიცადეს მათ ამ ომში რომ მამას მეერე გმირობას არ ეთქვოდნენ სადღაც სამი კვირის მერე როცა ბამბუთე აიღეს რაი ჩვენ ბამბუთე ავიღეთ მერტმანუქნას რომ უკრაინაში უკრაინა რატომღაც მე დარწმუნებული ვარ რომ არ გაიზიარეთ ჩეჩნეთს მეც იმიტომ რომ დღეს უკრაინას აქვს მორალური მხარდაჭერა, აქვს ჰუმანიტარული, აქვს სამხედრო მხარდაჭერა, სოფლიოს, მთელი სოფლის მხრიდან და არის საკმაოდ ძლიერი და საკმაოდ მრავალრიცხოვანი ქვეყანა არის ესეთი, რომელიც ჩეჩნეთში 91 წელს მემილიონი ჩეჩენი დაიბადა და ეს დიდი სიმღერით და ზეიმით აღნიშნეს ჩეჩნებმა. وسيت سوزલેвелоვის მითი цаრიელი და შიშველი ხელებით 28 წლის ჩეჩნებმა უკან 28 წლის უკან ჩეჩნებმა დაანგრესそれ. იმიტომ რომ აი ერთმუშტად შეკრული ჩეჩნეთი, როცა მომი დაიწომე ჩეჩეჩე ცხოვრობდი და ამ საკუთარი toilet-ი თვაქს ეს ყოლაფერი ნანახე და კანსი ამტომაც ვიცი. აბსოლუტურად ყოლა დაწებული აი თითქმის 8 წლის ბავშვებიდან. ხალი კაცი მოხუცი, ყელანი ერთმუშტად შეკრული ევზოდნენ ам амხლა იმპერია სამხლავეშებს ეხლა ერთ პარალელი კიდე უნდა გავავლო აი როგორც მაშინ ტოვებდნენ დავიანთ მკუდრებს და არ марხავდნენ რუსები დღეს უკრაინაშიაც ასე ტოვებდნენ ყველაზე დიდი ასე ვთქვათ მოთხონა ჩეჩნებს ღრდან იყო რომ გაიტანეთ თქვენი წხედები იმიტომ რომ იმდენი იყო რომ ფეხს და დადგმა შეძებელი იყო ისედაც ამცირე ჩეჩნეთის წაზე და როდესაც ჩეჩნები კიდე ხედრის გაპატეოსნება იციან უმაღლეს დონეზე არ სადარტოვებენ განსაკუთრებით მიწის ზემოთ არტოვებენ ხედარს აუცილებლად უნდა დამარხონ ეს ხედარი და აი როგორც შესაძლებობა ეძლევოდათ ერთ-ერთი რეგიონის დაუშვათ დაუპლებს ერთად კრებნენ ხედრებს და მოახსენებდნენ მეჩეთჭი ასე მოხდა იმ დღესაც და დედას რომელსაც 6 შვილი ყავდა ომში გარდაცლი და მეშდე შვიlibc იბრძოდა სამშობლოს თავისუფლებისათვის ზეზი ზიეზე კერქვა ამ ქალს მოუტანეს ამბავი რომ ჩეჩენცი ცენტრალური მეჩეთის ამ ერთ-ერთი სოფლის მეჩეთში მოასვენეს ხედრები და უნდა წამოსულიყო ხედრის ამოსაცნობა და თქვააუნდა ისე დაიბნა ეთყობა გულმა უგრძნო ისქალი ყ შენ სამშობლოს მიჩუქნი ხარ და წაემლიც არ ჩამოვარდნია. მე ყოველთვის მიჭირს ა განცალკევება ჩემთვის ჩეჩნეთი და საქართველო. აბსოლუტურად ზღوارს არ ბავლები, იმიტომ რომ ჩემთვის იგივე ganz და ჩეჩნეთი და იგივე ganz და საქართველო და მოდმევად როგორც მткиვა ჩეჩნეთი ისევე მткиვა საქართველო და сум დამ араი მეტომ რომ საქართველოს ისტებიც ცხოვრობენ ჩვენ რა ვართ ხო 10000 წараვართ მაქსიმალურად 10000 მეტი არას აყოფlur მაგრამ ყოველთვის მაქვს ის საშნელი განცდა რომ რაც დაემართა არ არ გამოვიარეთ თუ რა 90-იანებში ნაკრები ნახა საქართველოს თუნდაც აფხაზეთში თუნდაც სამაჭაბლოში და ამდენად მე ყოველთვის მაქვს იმ შიშის განცდა რომ შემდგომ ისევ ჩვენზე არ აღემართოს მათი махვილი там денადა რა თქმა უნდა რომ ყველანაირად ეს ასპექტი მინდა უკრაინის გამარჯობა. იმიტომ რომ უკრაინის გამარჯობა ნიშნავს იმ თავისუფლების მოყარერების გამარჯობას განსაკუთრებით კავკასელების გამარჯობას და ალბათ სხვა კიდე არიან აი ბალტიკის ქვეყნები რომლებიც ჩემთვის ასევე ძალიან ვაჭკაცები არიან და ყოველ ციბციან თავისუფლებისთვის მე მათ ძალიან პატივსაცემ და ვაფასებ. ყოველი ლოცვის მერე ლოცნობ რომ უკრაინამ გაიმარჯოს და ერთხელ და სამუდამოდ დასამარდეს ეს ვერაგი იმპერია, ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდეს უდანაშაულო ადამიანების მსხვერპლი, დამთავრდეს უდანაშაულო ხალების და ბავშვების ხოცვა ამ ვერაგი, ამ ზაკვარი და მუხანათი იმპერიის მხრიდან. და სული მის შიში რომ ჩეროც არ ვიქნებით, მანქანაც არ გაჩsetwdა ზოგჯერ ისეთი უიმედობა პესიმიზმი შემicrobs, რომ ნუთუ დასასრული არ აქვს ამ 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 ვერაგობის იმპერიას? ნუთუ არ უნდა დასრულდეს? დარწმუნებული ვარ რომ დასრულდება. დარწმუნებული ვარ. ჩეჩნებმა დაიწეს უკრაინამდე ამთავრებს.